მცხეთის მკვიდრ ელიოს, რომელიც ქრისტეს ჯვარცმას დასწრებია. უფლის კვართი მაცხოვრის ჯვარზე გაკვრის შემდეგ მცხეთაში ჩამოუტანია. მშობლიურ ქალაქში დაბრუნებულ ებრაელ მოწმუნეს საკუთარი დაშეგებებია. წმინდა სიდონიას გულში ჩაუკრავს ძმის მიერ ჩამოტანილი უფლის კვართი და გარდაცვლილა. ვერავინ შეძლო მისთვის ამ სიწმინდის ხელიდან გამორთმევა და ასევე დაკრძალეს. წმინდა სიდონიას საფლავზე კი კედარის ხე ამოვიდა. ასე იწყება უფლის კვართის ისტორია ღვთისმშობლის წილხვედრ მიწაზე. დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია უფლის კვართისა და მირომდინარე სვეტის ხსენებას დღესასწაულობს. დღესვე აღინიშნება მოციქულთა სწორის, მეფე მირიანის და დედოფალ ნანას, წმინდა სიდონიას და წმინდა აბიათარის ხსენების დღე. საზეიმო წირვალოცვა სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორე მაღავლინა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა სახტოლიტურგიის დასრულების შემდეგ მესტიისა და ზემოსვანეთის ეპისკოპოს ილარიონს, გურჯაანისა და ველისციხის ეპისკოპოს ექვთიმეს და საგარეჯოსა და ნინოწმინდის ეპისკოპოს ლუკას მთავარეპისკოპოსობა უბოძა. წირვალოცვას საქართველოს პირველი ლედიც ესწრებოდა. ქადაგებაში კათოლიკოს პატრიარქმა მრევლს დღევანდელი დღესასწაული მიულოცა. სახელითა, მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. თქვენ და მთელ საქართველოს ულოცავ ამ დიდებულ დღესასწაულს, სვეტი ცხოვლობას. ჩვენს საეკლესიო და ეროვნულ დიდ დღესასწაულს. ჩვენ ვმადლობთ უფალს, რომ უფალმა მოხსა ეს დიდი მადლი, ამდენი წყალობა, რომელსაც ვერ იტევს ქართველი ადამიანის სული და გული. და ეს მადლი ეფინება არამარტო საქართველოს, არამედ მთელ მსოფლიოს. ადამიანი არის სუსტი არსების ქმნილება ღვთისა. ადამიანი ეძებს სასწაულებს. აი, შირი შემთხვევა, როცა ადამიანს, ამა თუ იმ ადამიანს უთქვამს, რომ აი სასწაული რომ ნახო, მერე დაიჯერებო. იუდა ისკარიოტელი ყოველდღე ხედავდა სასწაულებს. და არამარტო სასწაულებს ხედავდა, არამედ თვითონ აკეთებდა ღვთისაგან მოძებული მადლი და ძალით. როცა უფალმა გააგზავნა მოციქულები, უძლურნი გაანყურნეთო, უდარნი აღადგინეთო, მათ შორის იყო იუდა ისკარიოტელი. და ის ქმნიდა ამ ღვთისძალით ამ სასწაულებს, მაგრამ ამან არ უშველა. ჩვენ რომ გადავხედოთ ჩვენს ისტორიას, ჩვენს წარსულს და დღევანდელ დღეს, ჩვენ დავინახავთ, რომ მთელი ცხოვრება საქართველოში, მთელი ისტორია სასწაულებრივია. და აი ამიტომ უფალი, ვისაც ბევრს აძლევს, ბევრი მოეკითხება. და აი თუნდაც აიღოთ ილია წინასწარმეტყველის ხალენის ჩამოტანა საქართველოში 600 წლით ადრე ქრისტეს შობამდე, ღვთის განგებით ხალენი წმინდა ილიასი იყო ჩამოტანილი და დაკრძალულია ამ წმინდა ადგილზე.
გვარტი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი ასევე ჩვენთან არის საქართველო წილხედრი ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა ეს კიდევ ახალი სასწაული მირიანის მოქცევა და მრავალი სხვა ეს ყველაფერი მეტყველებს იმის შესახებ რომ ღმერთმა აირჩია საქართველო როგორც მამული თვისი როგორც და მოულინა მას წყალობა თვისი წყალობა ღვთისა თანამავალ მეყავმე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა ამბობს დავიწიდა სარმეტყველი მართლაც წყალობა ღვთისა თანამავალია საქართველოსი ამიტომ საქართველოს ქართველ ხალხს არ უნდა შეეშინდეს ბოროტისული განსაკუთრებით ებრძვის სიწმინდეს სიმართლეს და ჩვენ უნდა გაუმკლავდეთ არა იარაღით და არა მახვილით არამედ ჩვენი სულიერი ცხოვრებით ჩვენი ლოცვით და მარხვით ქართველი ადამიანი ღვთის მიერ ნაკურთხია ყოველი ადამიანი ქვეყნისა მსოფლიოსი ღვთის მიერ ნაკურთხია და ამიტომ მან უნდა შესწირას მადლობა უფალს მე მახსენდება ერთი ადამიანი რომელიც იყო ომის მეორე მსოფლიო ომის დროს წინა ხაზზე და მრავალჯერ ღმერთმა გადაარჩინა იგი და როცა მე ველაპარაკებოდი მას ეხლა მაინც მორწმუნე ხომ ხართ მეთქი მან მიპასუხა არაო ესე იგი ის წყალობა ის ღვთის მფარველობა დავიწყდა იმას და ყველაფერი მიიჩნია როგორც შემთხვევითი მოვლენა აი ამიტომ ადამიანი უნდა იყოს მადლობელი ღვთისა ყველაფერი ღვთის ნება არის თქვენ გახსოვთ დავიწირდა სარმეტყველის ცხოვრება რომელიც იყო წყემსი თავისი მამის ცხვრისა ცხვართა და ღმერთმა აი ეს წყემსი აირჩია მეფედ ისრაელისა როგორი სასწაულები ნახა დავითმა და მის გარშემო ხალხმა როცა გამთლიანა დავითმა მთელი ისრაელი და ზეიმით შედიოდა იერუსალიმში მთელი ხალხი ადიდებდა დავითს მან შეაჩერა ეს ზეიმი დაუძახა მხედართმთავრებს და უთხრა მათ გადაეცით ხალხს უფალი მეფობს ესე იგი მე კი არ მეფობ უფალი მეფობსო და დღეს
როცა ჩვენ ხედავთ ან წინსვლას, ან უკან დახევას, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენში უფალი მეფობს, უფალი განაგებს საქართველოს და მთელ მსოფლიოს, და უფლის წყალობა მუდამ ჩვენთანაა. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს და მადლი ღვთისა, წყალობა და მადლი დიდისა, სვეტისა, ცხოველისა და კვართისა, უფლისა იყოს თქვენთან და საქართველოსთან. ამინ. მას შემდეგ, რა წმინდა ნინომ კერპთაყვანის მცემელი ქართლის მოსახლეობა გააქრისტიანა, იმ ადგილას, სადაც წმინდა სიდონიას საფლავი და უფლის კვართის განსასვენებელი იყო, წმინდა მეფე მირიანმა ეკლესიის აგება გადაწყვიტა. წმინდა სიდონიას საფლავზე ამოსული კედარის ხე მოჭრეს და მისგან ტაძრის 7 სვეტი დაამზადეს. ერთ-ერთი სვეტი მშენებლებს არ დამორჩილებია. ჰაერში აჭრილა და მხოლოდ წმინდა ნინოს ლოცვაში გატარებული ღამის შემდეგ დამყარებია მიწას. სიწმინდე სასწაულმოქმედი კურნების ძალა ჰქონია. წმინდა მეფე მირიანმა ამ ადგილას ხის პატარა ეკლესია ააგო. დღეს დიდი დღესასწაულია მსოფლიო მართლმადიდებლობისა. ყველა ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს დღესასწაულს საფარველისა ყველა წმინდა დედაღვთისმშობლისა. რაც შეეხება ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას, დღევანდელი დღესასწაული ჩვენთვის გამორჩეულია. უდედან უპირველეს დღესასწაული არის დღე, ზეიმი გააღნიშნა იმ უდიდესი მადლისა, რომელიც ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ეკლესიას ერგო იმით, რომ აქ ცხეთაში დაფლულია წმინდა კვართი უფლისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. ეს არის ჩვენთვის არა მარტო საეკლესიო დღესასწაული, არამედ მთლიანად ეროვნული დღესასწაული. ეს არის ჩვენი ღვთისმფარველობის, ჩვენი ღვთისადმი ერთგულების, ყოველთა დედაღვთისმშობლის შვილობის დადასტურება. ეს არის გამორჩეული სიხარული, რომელსაც უცილობლად და უკლებლად მოულოცავ ყველა საქართველოს მკვიდრს და ყველა ქართველს. მეხუთე საუკუნეში წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალმა წმინდა მეფე მირიანის მიერ აგებული ხის ეკლესიის მაგივრად ქვის სამნავიანი ბაზილიკა ააშენა. წმინდა მელქისედეკ კათოლიკოს პატრიარქის ლოცვაკურთხევით კი მე-11 საუკუნეში ბაზილიკა ჯვარგუმბათოვან ტაძრად და ხუროთმოძღვრების უძვირფასეს ნიმუშად იქცა. სვეტი ცხოვლის დღევანდელი ნაგებობა ზუსტად 19 წელიწადი შენდებოდა. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, უფლის კვართის ხსენების დღეს, სვეტი ცხოვლობას, მრავალს დაესწარ. დღეს გარდა ამისა ნანას და ბირიანის ხსენების დღეც არის. ულოცავ სრულიად საქართველოს, ღმერთმა გვიდღე გრძელოს, ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი, დიდი მეუფე მამაი ჩვენი ილია და მასთან ერთად მრავალჟამიერ შევხვედროდეთ დღევანდელ დღესასწაულს. მინდა რომ დღევანდელი დღით გავწყინდეს საქართველო და ვიცი რომ სვეტი ცხოვლიდან დაიწყო, აქედან დაიწყო საქართველოს აღზევება, ამზევება და მინდა რომ ყველას თელ საქართველოს მოგილოცოთ ბატონებო, თელ საქართველოს. სრულიად საქართველოს მელოცავს სვეტიცხოვლის დღესასწაულს, კვართის მადლი და სვეტიცხოვლის მადლი ფარავდა სრულიად საქართველოს და ღმერთმა ქნას, რომ სვეტიცხოვლობა ყოფილიყოს ბედნიერების და სიკეთის მომტანი, როგორც ჩვენი ერისთვის, ასე მთელი ქვეყნისთვის და მსოფლიოსთვის. ტაძარ, სადაც უფლისწულები ინათლებოდნენ, მეფეები იკურთხებოდნენ, ხდებოდა კათოლიკოს პატრიარქთა ინტრონიზაცია და მღვდელმთავართა ხელდასხმა. ერთი წლის წინ გამშვენებიდან 1000 და დაარსებიდან 1700 წელი შეუსრულდა. სვეტიცხოვლობის დღესასწაულის პარალელურად ადგილობრივი მკვიდრები და სტუმრები დღეს დილიდან ცხეთობასაც ზეიმობდნენ. ცხეთის ცენტრალურ ქუჩაზე ხალხური რეწვის, ფერწერისა და წიგნების გამოფენები და სხვადასხვა სპორტული სანახაობები იყო წარმოდგენილი. უძველეს ქალაქს წელსაც ტრადიციულად საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან სტუმრობდნენ. ბედნიერები ვარ დღევანდელი დღის, მერც ფარავდეს და მთელ საქართველოს ფარავდეს. განწყობაც სხვანაირია და ხარია დღევანდელი დღის. გილოცავთ ცხეთობას ამ ბედნიერ დღეს.
ძალიან მეხარია რომ ესე გულთბილად ხალხი ერთმანეთს ესალმება ყველაფერი და არღანიც კაია რომ არ დაივიწყონ. ცხეთას უხდება. დავით აღმაშენებლის ქუჩაზე დადგმულ რამდენიმე სცენაზე დღეს მხოლოდ ბავშვთა ფოლკლორული, ქორეოგრაფიული და საესტრადო ანსამბლები და ჯგუფები გამოდიოდნენ. საზეიმო ღონისძიებებში მონაწილეობდნენ ცხეთის რაიონის საჯარო სკოლებიც. ვარ წერონის ანსამბლი, უნდა ვიცეკოთ მთიულური და რა ვიცი, ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს ვიცეკოთ ჩვენ. ამ ღონისძიება ჩართულები ვართ მთლიანად პედაგოგიური კოლექტივი, სოფლის მოსახლეობა, მოსწავლეებიც, მოსწავლეთა გარკვეული ნაწილი აქტიურად მონაწილეობს სპორტულ ღონისძიებებში, მუსიკალური ღონისძიებები იმართება. ცხეთა მთიანეთის ადმინისტრაციამ დღესვე მცხეთელებს ახალი სამშენებლო პროექტები წარუდგინა, რომელთა დასრულება მომავალი წლისთვის იგეგმება. პროექტებიდან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი 152 მეტრიანი თაღოვანი ხიდია, რომელიც ცენტრალურ ავტომაგისტრალს მცხეთასთან დააკავშირებს. იწყება ახალი ეტაპი, როდესაც დავიწყებთ უკვე ახალი განაშენიანების მშენებლობას. ეს იქნება მოიცავს პირველ რიგში ხიდი ცენტრალური მაგისტრალიდან დაუკავშირდება პირდაპირ ცხეთას. შემდეგი იქნება პოლიციის სამმართველო, სამხარეო ადმინისტრაცია, სამხარეო მუზეუმი, საკპატენტის შენობა. მიმდებარე ტერიტორიაზე გეგმავთ საკონფერენციო დარბაზების მოწყობას. ადამიანებს, რომელიც ჩქავს უნდა დაწესებულზე მოძრაობენ, არ დაჭირდება წლის გაკეთება ისე, რომ აქ მოხვდნენ ცხეთაში. ამიტომ ჩვენ ბევრი რამე გავითვალისწინეთ, გავითვალისწინეთ მის დიზაინიც, ის შეეფერება იმ არქიტექტურას, რომელიც ცხეთაში არის, თაღოვანი ხიდი იქნება, ძალიან ლამაზი, კარგად მოპირკეთებული, ასე რომ იმას ესთეტიური სიამოვნებასაც მიანიჭებს ადამიანებს თავის დიზაინი და შესაბამისად თავისთავად იქნება ფუნქციონალური, როგორც გითხარით. სამომავლოდ ცხეთაში გადავა ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრიც. საკპატენტ ის გენერალურმა დირექტორმა ირაკლი ხვალაძემ ცხეთამთიანეთის გუბერნატორთან და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრთან ერთად შენობის საძირკველში სიმბოლურად კაფსულა ჩადო. მოგეხსენებათ, რომ ცხეთა ისტორიული ქალაქია, მუზეუმი ქალაქია, შესაბამისად მისი განუყოფელი ნაწილი გახდება არქიტექტურა, როგორც ხედავთ, გარედან ინტერიერი შიგნით იქნება თანამედროვე, გარედან იქნება შესაბამისი სტილის, რაც არის ცხეთაში. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შესულ ქალაქ მუზეუმს დაგეგმილი ცვლილებების გათვალისწინებით მომავალში არა მარტო ტურისტული, არამედ მნიშვნელოვანი ადმინისტრაციული დატვირთვაც ექნება. საკვები პროდუქტები, საკანცელარიო ნივთები და საჭირო მედიკამენტები. აფხაზურ ოჯახებს საჩუქრები გადაეცათ. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ და კომპანია ნიკორამ ტრადიციას არ უღალატეს და ამჯერად ლილოს დასახლებაში მცხოვრებ აფხაზურ ოჯახებს ესტუმრნენ. როგორც მხარეებმა აღნიშნეს, პროექტის მთავარი მიზანი დევნილებზე ზრუნვა და მათ მიმართ მხარდაჭერის გამოვლენა გახდა. ლილოს დასახლებაში ეთნიკურად აფხაზი 8 ოჯახი ცხოვრობს. მათ აფხაზეთის საკუთარი ნებით 3 წლის წინ დატოვეს. ჩვენი ძალა ჩვენს ერთობაში არის და იმედი არის, რომ ბიზნეს სექტორი გამოეხმაურება აი ნიკორას ამ კეთილ წამოწყებას, ისინი შემოუერთდებიან და კიდე უფრო მეტ სიკეთეს გავაკეთებთ დევნილებისათვის, სოციალური დაუცველი ოჯახებისათვის და მივცემთ მათ სტიმულს იმისა, რომ ჩვენ საზოგადოება, მთავრობა ყველანი ერთად ერთობლივად მათ გვერდში უდგავთ. გასაკვირველია, აფხაზეთის თემა ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე მტკივნეული თემაა და აქედან გამომდინარე დღევანდელ დღეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ამ ადამიანების გვერდით დამდგარიყავით და ჩვენ ყოველთვის გვერდში დაუდგებით შეჭირებულ ოჯახებს, ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება ჩვენი გვერდში დგომა და თანადგომა. Большое спасибо. აფხაზი მოსახლეობის სახელით მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ გამოჩენილი ყურადღებისთვის. მიხარია, რომ ჩვენზე ზრუნავენ და გვეხმარებიან. იმედი გვაქვს, რომ ყველანი ერთად ძალიან მალე დაუბრუნდებით აფხაზეთში. იუსტიციის სამინისტროში კანონის აღმასრულებლებისთვის ეფექტური კომუნიკაციის სწავლება დაიწყო. ხუთდღიანი სემინარის განმავლობაში მონაწილეები ისეთ საკითხებს განიხილავენ, როგორიცაა კომუნიკაციის ეფექტურობის განმსაზღვრელი ფაქტორები, შექმნილი ბარიერები და მათი გადალახვის გზები. სწავლების მიზანია აღმასრულებლებმა ის პრაქტიკული უნარჩვევები შეიძინონ, რომელიც მათ ყოველდღიურ საქმიანობაში დაეხმარებათ. მოქალაქეებთან მომსახურების გაუმჯობესების სტანდარტებს ამ ეტაპზე 150 აღმასრულებელი ეცნობა. მოგესალმებით, რომ აღმასრულებელი არის სახელმწიფო ორგანოს წარმომადგენელი, რომელიც აღასრულებს სასამართლო გადაწყვეტილებებს. ეს ძირითადად ეხება სამოქალაქო სამართლის საქმეებს. ჩართულია დაახლოებით 150 აღმასრულებელი, არა მარტო თბილისიდან, არამედ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან. ტრენინგი ინტერაქტიულია, როლური თამაშების, პრაქტიკული სავარჯიშოების და დისკუსიების დახმარებით აღმასრულებლები შეძლებენ ეფექტური კომუნიკაციის უნარჩვების დახვეწას და განვითარებას. ეფექტური კომუნიკაციის სემინარები ეტაპობრივად განხორციელდება და მას ყველა აღმასრულებელი გაივლის.